possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Готовлен для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Belediye başkanlığın bu senaryoya ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი თანამდებობას ტოვებს. ამერიკული სანქციები ირანის წინააღმდეგ. ულტრამემარჯვენეების წარმატება ესტონეთში და მემარცხენეობის კრიზისი ევროპაში. მოგესალმებით, ეს 52 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძოვი. ბრექსიტის საკითხზე საბოლოო შეთანხმების მიუღწევლობის გამო პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ თანამდებობა დატოვა. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენთან ერთად არის ახლა რეზი ქოიავა, რეზი, გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა მოდი იმას შევეხოთ, თუ რამ გამოიწვია საბოლოო ჯამში ტერეზა მეის ეს გადაწყვეტილება. ტერეზა მეის წასვლაზე დიდი ხანია უკვე საუბრობენ. შეიძლება ითქვას, რომ იმ 2016 წლიდან, როდესაც ის პრემიერ-მინისტრი გახდა, მაგრამ გასული წელი მისთვის განსაკუთრებით მძიმე იყო, მას ორჯერ მოუწია ნდობლობის, ასე ვთქვათ, ვოტუმის გადალახვა. ბრიტანეთის პარლამენტში სამჯერ ჩავარდა მისი გეგმა ბრექსიტის ევროკავშირიდან გასვლის და ამ პირობებში ტერეზა მეიმ წარმოადგინა ახალი გეგმაც, რომელიც უკვე იმასაც გიგულისხმობდა, რომ შეიძლება მეორე რეფერენდუმი განხორციელებულიყო, თუმცა ამ გეგმას მხარდაჭერა არ ჰქონდა როგორც ოპოზიციაში, ლეიბორისტულ პარტიაში, ასევე მის კონსერვატორ, ასე ვთქვათ, ჰარდკორ ბრექსიტერებს შორის, რომლებიც მკაცრ აგრესიულ ბრექსიტს ითხოვენ და ამ პირობებში მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ დატოვოს თანამდებობა 7 ივნისში გადადგება და გააგრძელებს დროებით პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შესრულებას მანამ, სანამ კონსერვატიული პარტია არ აირჩევს თავის ხელმძღვანელს. ტერეზა მეიმ მაგალითად უმასპინძლებს დონალდ ტრამპს, რომლის ვიზიტით 3-დან 5 ივნისამდე გაიმართება. თავად მის გამოსვლაში მან თქვა, რომ ასე ვთქვათ, მან ვერ მოახერხა, ასე ვთქვათ, ბრექსიტის განხორციელება, ვერ მოახერხა ქვეყნის კონსოლიდირება ბრექსიტის გამო. იგი თითქოს გამოსვლას ჩანდა პრემიერ-მინისტრად, რომელიც ეძებს კომპრომისებს, რომ რაღაც ქვეყანა წინ წაიყვანოს, მაგრამ მისი პრემიერობა სრულიად საპირისპირო მიმართულებით წავიდა, მან კომპრომისების მოძებნა ვერ მოახერხა, როგორც ვერც ოპოზიციასთან, ვერც საკუთარ პარტიაში. აი გასულ კვირას გადადგა ანდრეა ლიცი, თემთა პალატის ლიდერი და ეს იყო 36 მინისტრი მეის მთავრობაში, რომელმაც დატოვა თანამდებობა. აქედან 21 მინისტრი გადადგა სწორედ ბრექსიტთან უთანხმოების გამო. ცხადი იყო, რომ მისთვის კომპრომისების მოძებნა რთული იყო მისი პარტიის შიგნით. რა არის მოლოდინი, აი რა შეიძლება, როგორ შეიძლება განვითარდეს, ვის განიხილავენ ძირითად კანდიდატებად პრემიერ-მინისტრობის? ხო, რამდენიმე კანდიდატი განიხილება, ყველაზე მთავარ ფავორიტად ასახელებენ ბორის ჯონსონს, რომელსაც ყველა შორის ტრამპი უჭერს მხარს, თავის ტვიტერში მან ჯონსონი მეგობრად მოიხსენია. დომინიკ რააბი არის ერთ-ერთი კანდიდატია ჯერემი ჰანტიც, ამჟამინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიტანეთის, მაგრამ ყველამ კანდიდატს აქვს, ასე ვთქვათ, საერთო ხედვა, რომ ისინი ბრექსიტს უჭერენ მხარს, ანუ შეიძლება ითქვას, რომ კონსერვატიული პარტია, ასე ვთქვათ, აირჩევს ბრექსიტის მომხრე ხელმძღვანელს, რადგანაც ეს ბრექსიტი მათთვის აღმოჩნდა რაღაც ისეთი ეგზისტენციალური ჩიხი, რომლიდანაც გამოსავალი ამ პარტიამ ვერ იპოვა და ეს დაადასტურა, ასე ვთქვათ, ევროპარლამენტის ბოლო არჩევნებმაც, სადაც წინასწარი მონაცემებით იმარჯვებს ეგრეთ წოდებული ბრექსიტის პარტია დიდი უპირატესობით და კონსერვატიული პარტია მეორე ადგილზეც კი ვერ გადის და შემოსად მათ ჭირდებათ ისეთი, ასე ვთქვათ, მათი აზრით მათ ჭირდებათ ისეთი ლიდერი, რომელიც ასე ვთქვათ, კაფე ოპოზიციას დააფიქსირებს ბრექსიტთან დაკავშირებით. რამდენად არის შესაძლებელი ადამდელი საპარლამენტო არჩევნები, იმდენად თუ ვერ აირჩევენ საბოლოო ჯამში პრემიერ-მინისტრს, ალბათ ეს უნდა დაინიშნოს კიდევ, მაგრამ რამდენად არის ამის მოლოდინი? ხო, რამდენიმე ვარიანტი არსებობს, მათ შორის ადამდელი საპარლამენტო არჩევნების, თუმცა ეს ნაკლებად მოსალოდნელია, რადგან კონსერვატიულ პარტიაში უფრთხიან ამ არჩევნებს, ასე ვთქვათ, სოციოლოგიური გამოკითხვებით ლეიბორისტული პარტია გაიმარჯვებს ამ არჩევნებში და შესაბამისად ჯერემი კორბინი გახდება პრემიერ-მინისტრი, რაც კონსერვატორებისთვის, ასე ვთქვათ, ყველაზე უარესი სცენარია მოვლენების განვითარების. ბორის ჯონსონმა მაგალითად თქვა, რომ 31 ოქტომბერს ბრიტანეთი აუცილებლად დატოვებს ევროკავშირს და თუ პარლამენტში ვერ მოხერხდება შეთანხმება, ეს იქნება ეგრეთ წოდებული no deal Brexit-ი, ანუ შეთანხმების გარეშე გავა ბრიტანეთი ევროკავშირიდან. არის ვარიანტი ხელახალ რეფერენდუმის ჩატარებისას, თუმცა ესეც ნაკლებად მოსალოდნელია საზოგადოების ამ პოლარიზაციის ფონზე, ამის განხორციელებასაც უფრთხიან, ხოლო ის რომ ტერეზა მეის მიერ მიღწეული შეთანხმების გატანას მოახერხებს ახალი პრემიერი პარლამენტში, ამ ფორმაციის პარლამენტში ეს თითქმის წარმოუდგენელია. ანუ Brexit-ი არის რაღაც ძალიან რთული ჩიხი, სადაც ერთი მხრივ პარლამენტმა დაბლოკა no deal Brexit-ი, არსებული შეთანხმების გატანა პარლამენტში ვერ ხერხდება და მმართველი პარტია უფრთხის როგორც მეორე რეფერენდუმის ჩატარებას, ასევე
უფრთხის ადამიანელი არჩევნების ჩატარებას, ამიტომაც შესაბამისად ახალ პრემიერ-მინისტრს მოუწევს ისევ იმ პრობლემებთან დატაკება, რასაც უწევდა ტერეზა მეის. მადლობა რეზი. ევროპაში მიმდინარე მოვლენებს ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით, ახლა კი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესი. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაწესებული სანქციების შემდეგ, ირანისათვის დაწესებული სანქციების შემდეგ, ვითარება ახლო აღმოსავლეთში საკმაოდ დაიძება. გივი ბარამიძე. ახლო აღმოსავლეთი რეგიონი, რომელსაც ბოლო რამდენიმე 10 წლეულის განმავლობაში სამხედრო კონფლიქტების თითქმის უწყვეტი გამოცდილება აქვს, ახალი კონფლიქტის დაწყების ზღვარზეა. საერთაშორისო ბირთვული შეთანხმებიდან შეერთებული შტატების ცალმხრივი გასვლის და ირანის წინააღმდეგ სანქციების დაწესების შემდეგ ვაშინგტონს და თეირანს შორის ურთიერთობები უკიდურესად არის დაძაბული. ორი ქვეყნის პოლიტიკური ელიტების მხრიდან გაკეთებული მწვავე განცხადებების პარალელურად მნიშვნელოვნად გაიზარდა სპარსეთის ყურეშის სამხედრო კომპონენტი. დონალდ ტრამპს ახალი გარიგების დადება სურს, რომელიც ირანის ბირთვულ და სარაკეტო პროგრამას შეზღუდავს. გასული წლის მაისში ბირთვული შეთანხმების დატოვების შემდეგ შეერთებულმა შტატებმა ირანულ ნავთობზე სანქციები დააწესა. გამონაკლისი მხოლოდ 8 ქვეყანას, ჩინეთს, ინდოეთს, სამხრეთ კორეას, იაპონიას, ტაივანს, თურქეთს, საბერძნეთს და იტალიას შეეხო. მიმდინარე წლის 2 მაისიდან ვაშინგტონმა გამონაკლისები გააუქმა და ირანის ნავთობის შესყიდვისთვის სანქციები შესაძლოა ნებისმიერ ქვეყანას დაეკისროს. ნავთობის შემდეგ შეერთებულმა შტატებმა 8 მაისს სანქციები დაუწესა ირანის მეტალს, რაც ირანული ეკონომიკის მეორე საყრდენია. საპასუხოდ ირანმა ბირთვული შეთანხმების რამდენიმე ვალდებულების შეჩერების შესახებ განაცხადა. თუ შეთანხმების დანარჩენი ხელმომწერები 60 დღეში ნავთობის და საბანკო სისტემის დაცვაზე დაპირებას არ შეასრულებენ, ირანი მთავარი ვალდებულების შესრულებაზე უარს იტყვის. ბირთვული შეთანხმების მიხედვით შევთანხმდით, რომ ურანის გამდიდრების მაჩვენებელს 3.77%-ზე შევინარჩუნებდით. ჩვენ შევაჩერებთ ამ პირობის მოქმედებას და ურანის გამდიდრების განსაზღვრული დონე აღარ იქნება. ასევე არაკის მძიმე წყლის რეაქტორი უნდა აღდგენილიყო ბირთვული შეთანხმების მონაწილე ქვეყნების დახმარებით და ეს პროცესი დასრულებისაგან ჯერ კიდევ შორსაა. ეკონომიკური ზეწოლის პარალელურად შეერთებულ შტატებში თქვეს, რომ ახლო აღმოსავლეთში ამერიკელ სამხედროებზე თავდასხმების რისკები გაიზარდა. 7 მაისიდან ვაშინგტონმა სპარსეთის ყურეში სამხედროების მობილიზება დაიწყო. შეერთებულმა შტატებმა რეგიონში ავიამზიდი აბრაამ ლინკოლნი, ასევე დამტმელი ჯგუფი ბომბდამშენები და პეტრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემები გაგზავნა. შეერთებული შტატების ხელისუფლებას სპეცსამსახურებმა სადაზვერვო ინფორმაცია გააცნეს, რომელიც სპარსეთის ყურეში რაკეტებით აღჭურვილ ირანული კატარღების გადაადგილებას უკავშირდებოდა. ვაშინგტონმა ერაყიდან დიპლომატიური პერსონალის ნაწილობრივი გაყვანის გადაწყვეტილებაც მიიღო. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კი თქვა, რომ თუ ირანს ბრძოლა სურს, ეს ირანის ოფიციალური დასასრული იქნება. დაზვერვამ შეაკავა თავდასხმები, ჩვენ თავიდან ავერიდეთ თავდასხმები ამერიკელ სამხედროებზე. ჩვენი მთავარი ამოცანა ამ ეტაპზე არის ირანის შეცდომების პრევენცია. ჩვენ არ გვსურს ვითარების ესკალაცია. საუბარია შეკავებაზე და არა ომზე. არ ვაპირებთ ომში წასვლას. საქმე ეხება ახლო აღმოსავლეთში ჩვენი ინტერესების დაცვას და იმ მისიების შესრულებას, რომელიც უნდა შევასრულოთ. ფიქრობ, რომ ირანი დიდ შეცდომას დაუშვებს თუ რაიმეს მოიმოქმედებს. თუ ისინი რამეს აკეთებენ, ეს უდიდეს ძალას შეხვდება, მაგრამ არ გვაქვს არავითარი ნიშნები, რომ რამეს აკეთებენ. ვითარების გამწვავების ფონზე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ გერმანიაში დაგეგმილი ვიზიტი გააუქმა და მოულოდნელად ერაყში ჩავიდა. ერაყის ტერიტორიაზე 5000 ამერიკელი სამხედრო იმყოფება, თუმცა ასევე ძლიერია ირანისგან მხარდაჭერილი შიიტური სამხედრო ჯგუფების, სახალხო მობილიზაციის ძალების და აშშ-ის გავლენა, რომლებმაც დაეშის წინააღმდეგ ბრძოლაში საკუთარი წვლილი შეიტანეს. 2017 წელს ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოზე გამარჯვების შემდეგ ერაყი ორ დაპირისპირებულ ძალას შორის ურთიერთობების უკიდურესად დაძაბვის დროს აღმოჩნდა. შეერთებული შტატებიც და ირანიც ერაყის სტრატეგიული პარტნიორები არიან და ოფიციალური ბაღდადი ვაშინგტონის და თეირანის მხრიდან მზარდი დიპლომატიური ზეწოლის ქვეშაა. ერაყის ხედვა ევროკავშირის ხედვის მსგავსია. ჩვენ საუბარი გვაქვს ამერიკულ მხარესთან და ირანულ მხარესთან. დაძაბულობის შეწყვეტისთვის და სიმშვიდის მოწოდებისთვის ორივე დედაქალაქში დელეგაციები გაიგზავნება. ერაყის პოლიტიკურ პროცესში არ არის არც ერთი ჯგუფი, რომელსაც კონფლიქტი სურს. აგრესიული რიტორიკის ფონზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ შეერთებული შტატები რეგიონში 100,000 ჯარისკაცის გაგზავნას აპირებდა, რაც მოგვიანებით თეთრმა სახლმა უარყო. ერაყისთვის დიდი ძალების მიერ მართული პატარა ჯგუფების ომის თეატრი ახალი არ არის.
ქვეყანა შიიტურ ირანს და სუნიტურ არაბულ სამყაროს შორის არის მოქცეული და საუდის არაბეთს და ირანს შორის რეგიონული ლიდერობისთვის ბრძოლის ასპარეზზე ხშირად ყოფილა. ვითარება კიდევ უფრო გაამწვავა საუდის არაბეთის და არაბთა გაერთიანებული საამიროების ნავთობის გადამტან გემებზე განხორციელებულმა თავდასხმებმა. გაისმა ბრალდებები ირანის მიმართულებით, თუმცა თეირანმა გემებზე თავდასხმა უარყო და გამოძიება მოითხოვა. საუდის არაბეთს რეგიონში ომი არ სურს და ყველაფერს გააკეთებს მის ასარიდებლად. ამავე დროს თუ მეორე მხარე ომს აირჩევს, ჩვენ მთელი ძალით ვუპასუხებთ. ვიმედოვნებთ, რომ ირანის რეჟიმი და მისი აგენტები უგუნურ და სულელურ მოქმედებას არ ჩაიდენენ. ირანს არ სურს სტაბილურობა რეგიონში. ვითარების გამწვავების მიუხედავად, შეერთებული შტატების და ირანის მთავრობებში ამბობენ, რომ ომი არ იქნება. დონალდ ტრამპი თეირანთან დიალოგისთვის მზადყოფნასაც გამოთქვამს. თუმცა ირანში ამბობენ, რომ ვაშინგტონთან დიალოგის სანდო არ არის. შეერთებული შტატების პრეზიდენტს თავისი პირობები აქვს. ირანთან მიმართებაში რაც მინდა ვნახო არის ის, რომ მათ მომმართონ. უნდა დარეკონ და თუ ამას გააკეთებენ, ჩვენ მზად ვართ საუბრისთვის. ჩვენ საიდუმლოებები არ გვაქვს. გაპრეზიდენტების შემდეგ დონალდ ტრამპი თავისი წინამორბედების პოლიტიკური მემკვიდრეობის ძირეულ გადახედვას შეუდგა. ეს შეეხო როგორც პოლიტიკურ, ასევე სავაჭრო შეთანხმებებს. ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს დაძაბულობის ესკალაციას სამი მიზნის მისაღწევად. პირველი, ქვეყანაზე ზეწოლით გამოიწვიოს შიდა პროტესტები ირანში. მეორე, შეუზღუდოს ირანს ახლო აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებზე გავლენა და მესამე, დააბრუნოს ირანი მოლაპარაკებების მაგიდასთან საკუთარი პირობებით. დღეს ჩვენი ომი არის იმედის ომი. მათ უნდათ რომ დაანგრიონ ჩვენი იმედი და ჩვენ უნდა დავანგრიოთ მათი იმედი. განაცხადა ერთ-ერთი ბოლო სატელევიზიო მიმართვისას ირანის პრეზიდენტმა ჰასან როჰანიმ. რეგიონში ვითარება უკიდურესად დაძაბულია, რაც არაერთ ქვეყანას დამატებით გამოწვევებს უქმნის. ესტონეთის კოალიციური მთავრობაში ყველასათვის მოულოდნელად პარტია ეკრე აღმოჩნდა, რომელსაც ხშირად მოიხსენიებენ როგორც ულტრამემარჯვენე პოპულისტურ პარტიას. შოთა თხელიძე მოგვითხრობს მათ შესახებ. ევროპაში მომძლავრებულმა ულტრამემარჯვენე პოპულისტურმა მოძრაობებმა პოსტსაბჭოთა სივრცეშიც შემოაღწია იქ, სადაც ყველაზე ნაკლებად იყო მოსალოდნელი. Skype-ის სამშობლოში, სადაც ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა ადამიანის უფლება, ხოლო არჩევნები ელექტრონული ფორმით ტარდება, სახელმწიფო კოალიციაში ულტრამემარჯვენე ნაციონალისტური ესტონეთის კონსერვატიული სახალხო პარტია, ეკრე აღმოჩნდა. პარტიამ უკანასკნელ არჩევნებში საკუთარი მხარდაჭერა თითქმის გაისამაგა. ეკრე ერთგვარი საოჯახო პოლიტიკური გაერთიანებაა, რომელიც რუსეთში ესტონეთის ყოფილმა ელჩმა მარტ ჰელმემ 2012 წელს ჩამოაყალიბა. ჰელმეს მეუღლე ჰელე მონიკა დღეს უკვე პარლამენტარია, ხოლო ვაჟი მარტინ ჰელმე ფინანსთა მინისტრი. ევროპელი მემარჯვენე პოპულისტი ძალების მსგავსად, ეკრეს პოლიტიკური დღესწესრიგის მთავარი მიმართულება ანტიმიგრაციული მესიჯებია. მე მინდა თეთრი ესტონეთი. თუ კი შავი ხარ, უკან გაბრუნდი. მარტინ ჰელმეს განცხადებების გამო პარტიას რასისტულად ნათლავენ, მაგრამ პრობლემა მხოლოდ ესტონეთის სითეთრის დაცვაში არ არის. ჰელმეების ოჯახისთვის შემაშფოთებელია სლავების, კერძოდ უკრაინელებისა და ბელორუსების მასობრივი არალეგალური იმიგრაცია, რაც მკვიდრი ესტონელების პოპულაციაზე ზეგავლენას ახდენს. ეკრეს რეიტინგის სწრაფი ზრდა გასულ წელს მარაკეშში ხელმოწერილი საიმიგრაციო პაქტზე ხისტმა რეაქციამ გამოიწვია. ეკრეს ნაციონალისტური დისკურსი ესტონეთის სუვერენობის დაცვას და შესაბამისად ევროსკეპტიკულ განწყობებს ეფუძნება. პარტიის ლიდერები აქტიურად ახდენენ ბრიუსელის საიმიგრაციო და იდენტობის პოლიტიკების დემონიზებას. პარტია სოციალურად კონსერვატიულია, რომელიც ქვიარ თემისა და მსგავს სქესიანთა შეუღლების წინააღმდეგ ილაშქრებს. საპირისპიროდ, ესტონეთში დაბალი შობადობის მაჩვენებლის გასაზრდელად, პარტია ინიციატივით გამოდის ოჯახებს, სადაც ბავშვებს ზრდიან 1/4-ით შეუმცირონ იპოთეკური ცესხის ოდენობა და 5%-ით შეუმცირონ საშემოსავლო გადასახადი. ესტონეთის კონსერვატიული სახალხო პარტიის პოპულიზმი მის ანტიისტებლიშმენტურ ხასიათშიც ვლინდება. პარტია არ ენდობა სახელმწიფო ინსტიტუტებს და ზოგადად ეჭვი აქვს თანამედროვე წარმომადგენლობითობის პრინციპში. მისი სურვილი რევოლუციურია, რაც ესტონეთში შვეიცარიის მსგავსი პირდაპირ დემოკრატიის დამყარებას გულისხმობს. ჰელმეების ოჯახი პრეზიდენტის, მოსამართლეების, პროკურორებისა და საპოლიციო პრეფექტების არჩევითობას მოითხოვს და ამასთანავე რეფერენდუმის ინსტრუმენტის აქტიურად გამოყენებას ემხრობა. თუკი ევროპელი მემარჯვენე პოპულისტები მხოლოდ დასავლური კულტურული გლობალიზმის შიშით манипуლირებენ, მათგან განსხვავებით ესტონელი ნაციონალისტები რუსულ საფრთხესაც გამოკვეთილად უსვამენ ხაზს.
ეკრემ წარმატებით შეაზავა ერთმანეთს ესტონურ საზოგადოებაში აქამდე მუდმივად არსებული ქვეყნისთვის ეგზისტენციალური მნიშვნელობის რუსული საფრთხისა და უკვე თანამედროვე ანტიგლობალისტური ნარატივები. აღმოსავლური საფრთხის გასანეიტრალებლად პარტიის ლიდერი მართ ჰელმე ესტონეთის უსაფრთხოების მთავარ გარანტორად ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს, კონკრეტულად შეერთებულ შტატებს მიიჩნევს და ვაშინგტონთან აქტიური სამხედრო პოლიტიკური თანამშრომლობის მომხრეა. მაშინ, როცა ესტონეთი ნატოს თავდაცვითი ხარჯების სტანდარტს თლიანი შიდა პროდუქტის 2%-ს უკვე აკმაყოფილებს, ჰელმეს ამ მაჩვენებლის გაზრდა სურს. პარალელურად კი იგი ვაშინგტონს 1 მილიარდი დოლარის სამხედრო დახმარებასაც სთხოვს. მართ ჰელმე კრიტიკულადაა განწყობილი ესტონეთსა და რუსეთს შორის 2014 წელს გაფორმებული სასაზღვრო შეთანხმების მიმართ, რომლის მიხედვითაც რუსეთს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საბჭოთა კავშირის მიერ ოკუპირებული ესტონეთის ტერიტორიის 5% გადაეცემა. ამასთანავე იგი გასცადენ ჩრდილოეთის ნაკადის განხორციელების მოწინააღმდეგეცაა. ეკრე არც ესტონეთის ეთნიკურად რუსულ უმცირესობას წყალობს. პარტიის ერთ-ერთი მთავარი პროგრამული საკითხი ქვეყანაში რუსულენოვანი სკოლების დახურვა და რეგიონებში ესტონური ენის გაძლიერებული სწავლებაა. თუმცა სახელმწიფო კოალიციაში ცენტრისტულ პარტიასთან თანამშრომლობის შედეგად, რომლის ელექტორატის მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ რუსულენოვანი მოსახლეობაა, ეკრემ აღნიშნული განათლების რეფორმის შესახებ რიტორიკა შეარბილა. ეკრეს ანტირუსულ არსენალში შედის საბჭოთა კავშირის 50 წლიანი მმართველობის აქტიური დისკრედიტაცია. პარტიის წევრები ხშირად იყენებენ ტერმინ კომუნისტსა და ნეომარქსისტს იმ პირების მარგინალიზაციისთვის, რომლებიც მზარდ ეკონომიკურ უთანასწორობაზე აპელირებენ, ხოლო მათ, ვინც ბრტყელ საშემოსავლო გადასახადს პროგრესულს ამჯობინებს, გამკულაკებლებად მოიხსენიებენ. ესტონეთის კონსერვატიულ სახალხო პარტიას ევროპელი მემარჯვენე პოპულისტებისგან განასხვავებს ისიც, რომ მისი კონსერვატიული ანტიგლობალისტური დღის წესრიგის მხარდამჭერები არა ხანში შესული თაობა, არამედ ძირითადად ახალგაზრდები წარმოადგენენ. თუმცა მათ უმრავლესობას საშუალო განათლების რეგიონებში მცხოვრები ეთნიკურად ესტონელები შეადგენენ. შესაბამისად, პარტიას ჰყავს აქტიური ახალგაზრდული ფრთა, სახელად ლურჯი გამოფხიზლება, რომელიც სტალინის ქუჩებში პერიოდულად ჩირაღნებით ხელში მსვლელობას აწყობს ხოლმე. ახალგაზრდული ფრთა ეფექტურად იყენებს სოციალურ ქსელებსაც, სადაც მათი წევრები თავს ესხმიან პროგრესული ჯგუფების წარმომადგენლებს. ეკრეს მსგავსი პოლიტიკური პლატფორმის პოსტსაბჭოთა სივრცეში წარმატება, განსაკუთრებით კი ყველაზე ლიბერალურ ესტონეთში, პარადოქსულად მოსჩანს. თუმცა აღნიშნული მიუთითებს იმას, რომ ესტონეთი სრულად ეწერება თანამედროვე ევროპულ პოლიტიკურ ტენდენციებში საკუთარი ისტორიული და რეგიონული კონტექსტების დანამატებით. განსხვავებით რადიკალური ჯგუფებისაგან, საკმაოდ კრიზისულ ვითარებაში იმყოფებიან იდეოლოგიურად ტრადიციული და ეგრეთ წოდებული კლასიკური გაგების იდეოლოგიური პარტიები. ბაქარ ბერიკაშვილი მოგვითხრობს თანამედროვე მემარცხენეობის კრიზისზე. თანამედროვე ევროპის პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში ბევრს საუბრობენ მემარცხენე პოლიტიკისა და ზოგადად მემარცხენეობის კრიზისის შესახებ. შეიძლება ითქვას, რომ ამ კრიზისს სხვადასხვა განზომილება აქვს, მათ შორის იდეოლოგიური, მორალური თუ პერსონალური. დღეს ჩვენ სწორედ ამ კრიზისის ბუნებისა და მიზეზების შესახებ ვისაუბრებთ. 2019 წლის მაისში კანის საერთაშორისო კინოფესტივალზე თანამედროვე კაპიტალიზმის კრიტიკით გამორჩეულმა ინგლისელმა კინორეჟისორმა კენ ლოუჩიმ ფსევდომემარცხენე პოლიტიკოსები უწოდა ბრიტანეთის ლეიბორისტული პარტიის ყოფილ ლიდერებს ედ მილიბენსა და ტონი ბლერს, ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრს, რომელთა ეგრეთ წოდებულმა მზრუნველმა კაპიტალიზმმა ლოუჩის აზრით ხელი შეუწყო სოციალური უსამართლობისა და უიმედობის ზრდას. უფრო გასაგები რომ იყოს, ლოუჩი აკრიტიკებს ეგრეთ წოდებული მესამე გზის იდეას, რომლის აქტიური მიმდევარი ტონი ბლერი იყო. მესამე გზა, როგორც მემარცხენე ცენტრისტული პოლიტიკური, ეკონომიკური თუ კულტურული იდეა, უარყოფს სოციალიზმის ორიგინალურ, ტრადიციულ იდეას და ამის ცდილობს ტრადიციული მემარცხენე იდეოლოგიის ალტერნატიულ დოქტრინად ჩამოყალიბებას. ზოგადად მესამე გზის კრიტიკოსები ამბობენ, რომ დასავლეთის მემარცხენე ლიდერები აღარ არიან ერთგულნი ტრადიციული მემარცხენე ღირებულებებისადმი და აღარ იყენებენ კაპიტალიზმის კრიტიკისა და მასთან წინააღმდეგობის ორიგინალურ ისტორიულ მეთოდებს. ის, რომ მესამე გზის მიმდევრებს კაპიტალიზმისადმი ეთიკური სიმპათია აქვს, კარგად გამოიხატება თუნდაც ედ მილიბენდის შემდეგ სიტყვებში. მე მსურს გადავაჩინო კაპიტალიზმი, მამაჩემს კი სძულდა ის. ცნობისთვის ედ მილიბენდის მამა ცნობილი ინგლისელი სოციოლოგი რალფ მილიბენდი იყო, რომელიც მარქსისტულ თეორიებზე მუშაობდა და კაპიტალიზმის კრიტიკით გამოირჩეოდა. იმისათვის, რომ კარგად გავიგოთ თუ რამ წარმოშვა მემარცხენეობის კრიზისი და როგორ გამოიხატება ის, მოდით ჯერ გადავხედოთ იმ ისტორიულ წარსულს, რა დროსაც ევროპაში მემარცხენე მოძრაობა აღზევდა. მემარცხენე მოძრაობები ევროპაში განსაკუთრებით ძლიერდება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. დიდი დეპრესიისა და ორი მსოფლიო ომისგან დასუსტებულ ევროპაში კაპიტალიზმი და მისი იდეოლოგიური ჩარჩო, ლიბერალიზმი განიცდიდა როგორც მორალურ, ასევე პოლიტიკურ კრიზისს. ევროპას დასჭირდა ფუნდამენტური სოციალური, პოლიტიკური და კულტურული განახლება. სწორედ ამ პროცესში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა მემარცხენე იდეებმა და პრაქტიკამ. მემარცხენე პოლიტიკური ძალები წარმოჩინდა როგორც კაპიტალიზმის პროგრესული ალტერნატივა.
სოციალისტური იდეები და შეხედულებები ფართოდ გავრცელდა როგორც პოლიტიკურ, ასევე კულტურულ ცხოვრებაში. უკვე ეჭვი აღარავის ეპარებოდა იმაში, რომ კლასობრივი საზოგადოების გრევა გარდაუვალი იყო, იმისაც რომ აღარ განმეორებულიყო წარსულის ტრაგიკული გაკვეთილება. შესაბამისად შეიქმნა ისეთი სისტემის ჩამოყალიბების აუცილებლობა, რომელსაც უნდა შეექმნა პირობები დემოკრატიისა და მშვიდობისათვის. თავის მხრივ საუბარია ისეთ სოციალურ, ეკონომიკურ თუ კულტურულ პირობებზე, როგორებიცაა ეკონომიკური თანასწორობა, კლასობრივი განსხვავებების მოსპობა, განათლების დონის ზრდა, ურბანული განვითარება და ასე შემდეგ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ ამ დიდი ეპოქალური ტრანსფორმაციის პროცესში ისტორიული როლი შეასრულა მემარცხენე ძალებმა. ტრადიციული სოციალისტური თუ სოციალ-დემოკრატიული ძალები გაბატონდნენ ევროპის მთელს კონტინენტზე და ბევრ ქვეყანაში დომინანტურ პოლიტიკურ ძალებად ჩამოყალიბდნენ. უნდა ითქვას, რომ თავის მხრივ ამგვარ სოციალურ ტრანსფორმაციას განაპირობებდა საბჭოთა კავშირის ფაქტორი, რომელიც არაპირდაპირ გავლენას ახდენდა ამ პროცესებსა თუ ტრაექტორიებზე. ევროპაში დიდი კომპრომისის ეპოქა სრულდება მე-20 საუკუნის 80-იან წლებში, როდესაც დასავლეთის პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში კლასიკური ლიბერალიზმისკენ შემოტრიალების ტენდენცია იწყება, რასაც ნეოლიბერალურ აღზევებას უწოდებთ. თუმცა მემარცხენეობის კრიზისი არ დაწყებულა მხოლოდ 80-იან წლებში და ის არ იყო განპირობებული მხოლოდ ნეოლიბერალური დოქტრინის აღზევებით. შეიძლება ითქვას, რომ მემარცხენეობის კრიზისის დასაწყისის სიმბოლური თარიღი არის 1968 წელი, როდესაც კლასობრივი პოლიტიკა ჩანაცვლა იდენტობის პოლიტიკით. სხვაგვარად რომ ვთქვათ, 1968 წლის პარიზის რევოლუციით იწყება ტრადიციული მემარცხენე პოლიტიკის უარყოფის ეპოქა და ხდება მისი გადაწყობა კულტურული ლიბერალიზმის დისკურსულ სტრატეგიასა და დღესდღეობით. თუკი მანამდე მემარცხენე მოძრაობის პროგრამა და მიზნები კლასობრივი პოლიტიკის პერსპექტივიდან განისაზღვრებოდა, პოსტმოდერნულ ეპოქაში მემარცხენეებისათვის კლასობრივი პოლიტიკა არათუ აღარ არის წამყვანი სტრატეგია, არამედ მიჩნეულია არქაულ მიდგომად. ამ გაგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე მეინსტრიმული მემარცხენეობა არის ლიბერალიზმის იდეოლოგიური პარტნიორი, რომლისთვისაც კლასობრივი საკითხი კი აღარ არის აქტუალური, არამედ მხოლოდ ინდივიდი და მისი სწრაფვა თვითგამოხატვისა და ავტონომიურობისაკენ. ამასთანავე კლასობრივი პოლიტიკის უარყოფას თანამედროვე მემარცხენეები აფუძნებენ იმ არგუმენტს, რომ ევროპაში უკვე კარგა ხანია აღარ არსებობს კლასობრივი საზოგადოება. ეს არგუმენტი არ შეიძლება იყოს ზუსტი და დამაჯერებელი, რადგან ერთ დროს, ანუ დიდი კომპრომისის ეპოქაში გაუქმებულმა კლასობრივმა განსხვავებებმა უკვე თავიჩინა ნეოლიბერალიზმის ეპოქაში, ანუ დიდი კომპრომისის გრევის შემდეგ. სოციალური სამართლიანობის კრიზისი, მზარდი უთანასწორობის პრაქტიკა, დემოკრატიის კრიზისი და სახელმწიფოსადმი გაუცხოება. ანუ ტენდენციები, რამაც თანდათანობით მოიცვა თანამედროვე ევროპა, იმის მაჩვენებელია, რომ ევროპაში კლასობრივი საზოგადოების მახასიათებლები ბრუნდება. ამგვარმა კრიზისმა ისეთ ქვეყანაშიც კი იჩინა თავი, როგორიცაა შვედეთი, რომელიც ერთ-ერთ საუკეთესო მაგალითს წარმოადგენდა კლასობრივი განსხვავებების აღმოფხვრისა და დიდი პროგრესული ტრანსფორმაციის. მაგალითად, შვედის სოციოლოგის გორან თერბონის ხელმძღვანელობით ჩატარებული კვლევა ამბობს, რომ გამოკითხულთა 80%-ზე მეტი მიიჩნევს, რომ დღეს შვედეთში კლასობრივი საზოგადოებაა. თერბონის აზრით, ახალი კლასობრივი საზოგადოება შვედეთში უფრო უმოწყალო და გახლეჩილია, ვიდრე ეს მანამდე იყო. ერთ-ერთი სხვა მიზეზი, რამაც ასევე განაპირობა ევროპაში მემარცხენე პოლიტიკის და ზოგადად მემარცხენეობის კრიზისი, მდგომარეობს საზოგადოებისა და პოლიტიკის პოსტმოდერნულ მდგომარეობაში, რა დროსაც იდეები და ცნებები ან ერთმანეთში არეული, ან უბრალოდ მათი აღარ სწამთ. დღეს ბევრი საუბრობს იმაზე, რომ მემარცხენე-მემარჯვენეს დიქოტომია პოლიტიკასა და საზოგადოებაში დასრულდა და მათ შორის განსხვავებები აღარ არსებობს. უпростоრად დღეს უკვე მოდაშია ის, რომ პოლიტიკაში არავინ არ უნდა კონცენტრირდებოდეს ან მარცხნივ, ან მარჯვნივ. თუმცა ეს ტენდენცია ახალი და დღევანდელი არ არის. მაგალითად, ჯერ კიდევ 1960 წელს ამერიკელი სოციოლოგი სეიმურ მარტინ ლიფსეტი წერდა, რომ დასავლური დემოკრატიები იმყოფება პოსტპოლიტიკის ფაზაში, რა დროსაც განსხვავებები მემარცხენეებსა და მემარჯვენეებს შორის სულ უფრო და უფრო მცირდება. ცხადია, თანამედროვე ყოფამ, დღევანდელმა რეალობამ, სადაც ზარდია კულტურული უნდობრობა პოლიტიკური ცხოვრებისადმი, კიდევ უფრო გააღრმავა ამგვარი ტენდენცია და აღარ ხდება აქტუალური საუბარი იმაზე, თუ ვინ მემარცხენეა და ვინ მემარჯვენე. პირიქით, თანამედროვე პოლიტიკოსები ევროპაში ცდილობენ სწორედ პოსტპოლიტიკის მექანიზმებით იხელმძღვანელონ და ცდილობენ, რომ მათ სამეთყოლო აპარატში რაც შეიძლება ცოტა დრო და ადგილი დაუთმონ ისეთ ცნებებს, როგორებიცაა სოციალიზმი, კაპიტალიზმი, იმპერიალიზმი, სოციალური სამართლიანობა, კლასი და ასე შემდეგ. ბუნებრივია ერთის მხრივ იდეათა აღრევა და მეორეს მხრივ ორიგინალურ მემარცხენე შეხედულებებისგან დისტანცირება, იწვევს ევროპის მემარცხენე პარტიებში ისეთ ტენდენციებს, რაც სრულიად გაუგებარი და არაადეკვატურია. ამის მაგალითად გამოდგება ახლახან საფრანგეთის სოციალისტური პარტიის მიერ ევროპარლამენტის არჩევნებში საარჩევნო სიის პირველ ნომრად მიხეილ სააკაშვილის თაყვანისმცემლისა და მისი ყოფილი არაფორმალური მრჩევლის, ფსევდომემარცხენე პუბლიცისტ რაფაელ გლუქსმანის დასახელება, რომლის დაკავშირება ორიგინალურ ტრადიციულ მემარცხენე იდეალებთან ურთულესი, შეიძლება ითქვას, რომ უტოპიური ამოცანაა.
არის თუ არა გამოსავალი ამ კრიზისიდან? ცხადია, რაიმე რეცეპტზე საუბარი რთულია, მით უმეტეს პოსტმოდერნულ ეპოქაში. თუმცა ერთადერთი ალბათ რაც ამ კრიზისიდან გამოიყვანს მემარცხენეობას, არის ის, რომ მემარცხენეებმა თავიდან უნდა აღმოაჩინონ თავი. ანუ უნდა დაუბრუნდნენ იმ ისტორიულ ფესვებს, როდესაც საკითხებისა და პრობლემების გააზრება კლასობრივი პერსპექტივიდან ხდებოდა. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელზე.